როგორ ვიშოვოთ ბინა კანადაში, ან კალგარიში. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში მე და ჩემი ოჯახი აქტიურად ვეძებთ ახალ ბინას, გვინდა გადასვლა, იმიტომ რომ კონტრაქტი აქ გვითავდება. საკმაოდ გაიზარდა ფასები. შეგახსენებთ, რომ როცა ჩამოვედით კანადაში 22 წელს ოროთახიან ბინაში ვიხდით, დავიწყეთ 1500 დოლარის გადახდა, დღეს უკვე ავცდით 2000 დოლარს. ფასები საკმაოდ გაზრდილი არის, კონკურენცია მომატებული არის და არ არის ისეთი ადვილი ბინის შოვნა, როგორც ადრე იყო. გიმოწმებენ საკრედიტო ისტორიას, გთხოვენ ბოლო სამი თვის სახელფასო ამონაწერს. ვნახეთ რამოდენიმე ბინები და აუცილებლად ჩემს სტორიში ავტვირთავ, თუ გაინტერესებთ, რა თქმა უნდა, ავტვირთავ ამ ყველა ბინის, რაც კი ვნახეთ ვიდეოებს. შედარებისთვის იქნება ფასებიც, ლოკაციებიც და ასე შემდეგ. მინდა მივმართო თხოვნით ტორონტოელებს, ვანკუვერელებს, ვიცი რომ ეს ფასები ცოტა დაბალი არის მაგ ქალაქებთან შედარებით. ჩემი თხოვნა იქნება დაწერეთ საშუალო ფასები ოროთახიან ბინაზე, თუ რა ფასები არის ვანკუვერში და ტორონტოში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.